Kopitnaris დასახლებაში მდებარე წყალტუბოს ნომერ 8 საბავშვო ბაღს ახალი ინვენტარი გადაეცა. Გამოიცვალა როგორც საწოლები, ასევე მაგიდები და კარადები. ბაღი დევნილთა დასახლებაშია და 60-მდე ბავშვს ემსახურება. Სკოლამდელი სასწავლო დაწესებულებისათვის ახალი ინვენტარი შესყიდვა პინის პროექტის ფარგლებში მოხდა, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ დევნილი თემისათვის საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაა. Სამუშაოები ადგილზე ფონდმა სოხუმა განახორციელა. ნომერ 8 საბავშვო ბაღთან ერთად ახალი ინვენტარი წყალტუბოს ნომერ 1 და ნომერ 2 საბავშვო ბაღებსაც გადაეცათ. Ახალი ინვენტარის შეძენა $6000 ფარგლებში მოხდა. Შეიქმნა ახალგაზრდული სამოქმედო გეგმა, რისიც თავარი კომპონენტი იყო, აი ეს ერთ-ერთი კომპონენტი, ბაღების აღჭურვა და დევნილთა პრობლემის წამოწევა და მათი თქვა სოციალური და კულტურული პირობების გაუმჯობესება. პრინციპი შერჩევის იყო შემდეგი, უნდა ყოფილიყო დევნილების ან დევნილთა ახსასდელები უმეტესი ნაწილი, ნუ გარკვეული ნაწილი ყოფილიყო დევნილთა ახსასდელები. კოპიტნარის ბაღი როგორც მთლიანად დევნილი ბავშვებით არის დაკომპლექტებული, პირველი მეორე ბაღში არის დაახლოებით 30-35 ახსასდელი დევნილი და ამ პრიორიტეტის მიხედვით შეირჩა ეს სამი ბაღი. Ადგილზე არსებულ სიტუაციას იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე და წყალტუბოს გამგებელი გაეცნენ. კონსტანტინე მამისეიშვილმა მადლობა გადაუხა და NGO-ებს გაწეული სამუშაოსათვის. მისი განმარტებით შენობა მალე გარემონტება და ახალ ინვენტართან ერთად ბავშვებისთვის ეს კიდევ ერთი საშუქარი იქნება. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეხლა ამ ბაღის რეაბილიტაცია ჩავატაროთ, ეს ბაღი მუნიციპალიტეტის ბალანსზე ჯერ არ არის შენობა, ეხლა გამოგვეცება, მოთხოვნილი გვაქვს და შემდეგ დავიწყებთ რეაბილიტაციას. Კიდევ ერთი კარგი კეთილი საქმე გაკეთდა წყალტუბოს რაიონში, თქვენ ძალიან კარგად ისით, 18 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს ამ რაიონის მუნიციპალიტეტში. დღეს ერთ-ერთი საბავშვო ბაღი, რომელიც დევნილთა მოსახლეობით არის დასახლებული, ინვენტარი გადაეცა ფონდის სოხუმის მიერ და ადამიანი გაჭირვება ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია. მე დიდი მადლობა გადაუხადო მათ ასეთი კეთილი საქმის გაკეთებისათვის. მათ თქმა უნდა ეს იყო საჭიროება, გადახალის და ინვენტარი, შეძენილი არის ფერადი ინვენტარი, რომელიც აბსოლუტურად ახალისებს ბავშვის განწყობას ახსნელს. მანამდე გქონდა, მაგრამ ეს იყო უკვე მოძველებული ინვენტარი და ეს ახმარება საჭიროებიდან გამომდინარე მოხდა. პროექტი მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება, რომლის ფარგლებშიც ბაღების ინვენტარიზაციის პროცესის გარდა დევნილებისათვის ტრენინგების ჩატარება და მათი პრობლემების ადვოკატირებაა დაგეგმილი.